Europei საბჭოს ადგილობრივ და რეგიონულ ხელისუფლებათა კონგრესის ყოფილი პრეზიდენტისა და ეგრეთ წოდებული მწვანე დოკუმენტის დემოკრატიის მომავალი ევროპაში თანაავტორის ონლაინ ლექცია სტუდენტებისთვის. Საუბარი შეეხო საერთაშორისო თანამეგობრობის როლს, კლიმატის ცვლილებას და პარიზის კონფერენციას, პოლიტიკის და პოლიტიკოსების როლს გარემოს და თვითგადაწყვეტილებებში. Ლექციის დასრულების შემდეგ სტუდენტებმა მათთვის საინტერესო საკითხებზე სტუმარს შეკითხვები დაუსვეს. Საკმაოდ საინტერესო ლექცია გამოვიდა, მოვისმინეთ ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსები, რასაც აუცილებლად გავითვალისწინებთ ჩვენს სამომავლო ცხოვრებაში და კარიერაში. ძირითადად საუბარი, რა თქმა უნდა, შეეხებოდა გარემოს დაცვის თემებს და ვფიქრობ, რომ ნებისმიერი დამსწრე საზოგადოება სტუდენტი პირველ რიგში, რომელიც დღეს მოვიდა გარემოს ეროვნულ სააგენტოში, უკმაყოფილო არ დარჩება.